ყურებო, მე ვარ ეპიგეიმერი და მოკლედ მე დღეს გადავიღებ ვიდეოს მითიკ გეიმერსთან ერთად, რომელიც ახლა დაბრუნდა, მიესალმე. გამარჯობათ, მეგობრებო. ბარო, ბარო. მოკლედ, გირჩევთ, რომ შემოხვიდეთ Brawl Stars-ში. არის ერთ-ერთი საუკეთესო პრიზები Lux Day. და მოკლედ ავიყვანთ ახლა ამ ბრავლერებს 200-ზე და მერე, რა თქმა უნდა, უკვე 300-ზე. ყველაზე ერთ-ერთი ადვილი სისტემა არის ეგ, რომ თასებზე ჯერ 100-ებზე ეყვანოთ, მერე 200-ებზე, მერე 300-ებზე, მერე 400-ებზე და მერე და ბრავლერი. და მაქსიმალური power-ი, რაც გაყოფათ, არის 5 და 8-მდე. აუ, რა კაი ალუჩაა. მოდით ა. ესეთი გემრიელია. მოდი აქ. რას გაიყენე რა? არაფერი. მოდი ჯერჯერობით ალუჩის ჭამა შევეშვათ, რადგან ძალიან მჟავეა და ვერ ვლაპარაკო ვიდეოში. ხო? ადვილად. ის ჩემია. გაიგე? აქეთ ჩემია. პროსტა ვერ ვიჭერ და ეს ცოტა შო. სპაიკი. ვაიმე ბიჭო, აუ, ამას ახლა დიდი ტყვია აქ. ორივე მოკალი, ბიჭო? არა. ერთი გაიქცა. მოდით ა. მე უკვე გენ ჩემთან გამოუშვებ. ეს ასე პირველად ძალიან მარტივად მოვიგეთ, მაგრამ გართულდება, რა თქმა უნდა. მოკლედ მაქვს შესაძლებელი ერთი კვესტი, რომელიც მაძლევს 3000 XP-ს და დამატებით პლუს რაღაცა star drop-ებს, რომელიცაც არ მახსოვს რა ქვია. და მოდი ერთას გამაძლიერებელს გადავირტყა. გამაძლიერებელს გადავირტყა. მამუ, აი, გამაძლიერე. აქ შევარდეთ ცენტრში. და ეგრევე მოკლად ჩვენი რიკოკო ტრიკო. გავანადგუროთ კორდელიუსი. კორდელიუსი სხვათა შორის მეტაშია. 60, არა, რა 60, პირველ ადგილზე არის მეტაში. და შეგიძლიათ მაგით მარტივად აიქაჩოთ ძალიან. უფ. ხო გითხარით, კორდელიუსი არის ძალიან მეტაში. მეითედ ბრაულერი არის. კორდელიუსს სულ ქონდა შანსი. სად გარბიხარ? გასულიყო ძალიან დიდ მეტაში. მოკალი. ნახოთ თუ რამეს გაბედავს ეს რიკო. რიკო ტრიკო. მეორე ხელი იმესად. ძალიან მარტივად მოვიგეთ ეს მეორე ხელით. სხვათა შორის ბული შეიძლება გავიგდო ეხა, რადგან მამუკას მივაკლავ თუ არ დამიტოვებს. აა, nice. ერთი კილი, ორი კილი ძლივს გავაკეთე ამ ხელში, იმიტომ რომ არ მაცდის ბატონი მამუკა. იმიტომ რომ გადაირტყოთ ყოველთვის გამაძლი. ძალიან ვარ რა. Energy drink. რთული. აჰა. და ძალიან ენერგიაში ვარ. გადავირტყათ energy drink-ი და წავიდა. ვაუ, ქართველები. თუ ხარ, მაგრამ ქართველებო თამაშია. იდიოტები. აუ. დათვი. აუ, ეგ მოკალი და არა იყო. ირა ვქნათი, ჩემში მოკვდა. კურკიანი არ ჩააჭაბოთ. აუ. და სხვათა შორის ამათ დაერხათ. ნუ მართალია არიან ოთხ და ხუთიანები, მაგრამ მოკვდები. არა, მეორეზე მაინც გავალთ. ხო გითხარით, გართულდება თქო, ვერ ავქნა კაცო. Wow, it's chaos dropping. უბრალოდ დელი ვისი არ ვიცი რა ქვია ამ წარწერს და იკიდებ. მეორეც მივახსნათ. აქ რაღაც სკინია. ბეას სკინი. ნოვა დროპი ქვია, ნოვა დროპი. ნო, ძალიან გართულდა, ძალიან კაი რაღაც არის. სკინი მოგეცემა შეიძლება. აი, ჰიპერპარტიული კორსი, ვაუ. ერთ-ერთი ყველაზე ძვირიანი სიამოვნება თამაში. კიდე იგივე სკინი. და სპრეი. ნო, გეხოცები, ამბერის ულამაზესი და უგჟესი სკინი. და დაგვჭრა რაღაც სამი ხელი. გართული. და კიდე ამ სეზონის კვესტები აუცილებლად უნდა შეასრულოთ, რადგანაც ერთ-ერთი საუკეთესო კვესტი არის. ხო ასეა? რადგანაც მთლიან სეზონს შეასრულეთ, შეგიძლიათ იყიდოთ Brawl Pass-ი, Brawl Pass Plus-ი და ასე შემდეგ, რადგანაც Brawl Pass Plus-ში არის ძალიან კაი სკინები და პლუს 25 თაიერი საჩუქრად არის რა მოკლედ. ეხლა უნდა გავხდე Brawl Stars-ის კონტენტ კრეატორი, რადგანაც ძალიან მჭირდება და ვიცი რომ დიდი ხანია ვიდეო არ დამიდია. ეგრევე შევდივართ. რაც საჭიროა. ყველა იღე. What the აუ ეს მაგიდი ბრაულერი. მიგვაგდო თავისნაირ ბრაულერი. 200-ზე არის ჩემი უკვე. შენიც? ჩემი არა. რამდენზეა? 175. იმ ბრაულერმა ბოლო დარწვით მიგვაგდო თავისნაირ ბრაულერთან და მოხვდა. ეს არის ჩვენი ახალი მისიკ ბრაულერი, რომელიც უკვე 300-ზე მყავს. და დაგვეხევა ეგ რო დავიყენო, მაგრამ მაინც ვცადოთ. ა? ვცადოთ. რა? ჩვენი ახალი დამიენი. რა? მაგრამ რა გინდა 300-ზე? 1000 კოინს ავიღებ, მოკლედ რომ გაჯეტი დავითრიო. Healing gadget-ი ჯობია. ხალხო, ეს ბრაულერი არის ყველაზე საუკეთესო ბრაულ ბოლში. ეხლა მეც მაქვს 5000-ია საგროვებელი კოინი, რომ კეჯიზე ვიყიდო სუპერ ზაო. მეგა თუ შეიძლება დარედეთ. აი მჩა ბევრია კიდე? ძალიან კაი. აცხა აქედან ძაღლი. შეიძლება მოდით. ამას დაერხა. ვკლავდები. და ამას არა, მილიარდი ადამიანი მოდიოდა ჩვენთან. ესეც ასე, ძალიან ადვილია. და ამ გაჯეტს აქ წავიდგო. მოდით აქ. ქართველები, ვაუ. ჰა? ქართველები, ბიჭებო, ვიდეოში ხართ რო იცოდეთ. ნაკლი. სამწუხაროდ ჩვენთან თიმინგი არ უნდოდა და მოკალი. ვისაც თიმინგი არ გინდათ, წუხარ. ამას აქ ჩაიდგავთ ასე. და ქილავთ. კი არ ქილავთ, ანუ გულებს გიმატებთ ეს გაჯეტი. ისეთი ძლიერი რამეა. ვაუ, ვაუ. აბა მოდით ბიჭებო. მოდია. აი ასე 14000 გული გვაქვს. ხალხო მოკლედ ამისი ბაფი არ ამოვაგდოთ სერიოზულად. ამის ბაფი არ უნდა გინდოდეთ, რადგანაც გულებს იმატებთ 4000 რაღაცა, ანუ თან განა უბრალოდ გემატებათ ხალხო. ანუ პლას გულები გექ დარედე მალე. არ დარედო, არა გამოდი. ანუ უბრალოდ ჩვეულებრივი გულები კი არა, პლას გულები გექნებათ დამატებითი ძალიან ბევრი გული. და ძალიან კაია. აი ნახეთ. აგე. ამ ორი ბრავლერი შეერთობა არის ყველაზე ძლიერი, რა მეგობრი, ხო? ეხლა ეხლა ვუყურეთ. გავთ გაჯეტს. და უბრალოდ 12,700. უბრალოდ ანტიტანკი ხართ, ყველას კლავთ. ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესოა რაც კი Brawl Stars და Supercell-ს გამოუშვ. ელოდებით და ოჰ, დაინახე 9000-დან 12,000-მდე. და როცა თქვენ გარტყავენ ტვიებს, იჰილებით. ესენი იყვნენ ყველაზე ადვილები. და გამოდი. აბა წავიდა. ძალიან გაურთულდა. ეტყობა კაი რაღაცა კაი მოთამაშეები. ვაუ, ეს რა ჯანდაბაა? Pop Penny new mythical skin-ი, ვაუ! თავისი აიქონებით. ესეც ჩემი ამასაც პატარაზე გაურთულდა, მაგრამ ბეა სკინი დავაგდეთ, რომელიც ნამდვილად არაა ცუდი და 6 3 კიდე მაქვს. არაფერი ისეთი. ვაუ! Happy Gamer დღეს რო ვითამაშე ბრაული. დიახ. ისეთ შემთხვევაში აღმოჩნდი, რომ 9 სიცოცხლე დამჩა ზუსტად. ვაუ! თუ შეიძლება დარაერთ. ერთი წუთი, რაღაცებს ვხსნი. ოკეი. ესეც ასე დღევანდელები მორჩა და 3400. და მე 17 ტაიერზე წავედი. მეგა კვესტი გავხსნათ და 3000 ბლინკი და პლუს 1500. უნდა გააკეთოთ უბრალოდ ბევრი დიმეიჯი და 3 2 მე 300,000 დიმეიჯის გაკეთება მჭირდება, რომ 3000 სკინის საყიდელი კი ავიღო და 15,000 იქს. მშვენიერია. და დაგვრჩა ბოლო მოგება. და ახალი პენის მითიკალი სკინი დავაგე. ამ მეგა კვესტის მერე შემდეგი მეგა კვესტის აღებაზე შემიძლია ავიღო სამი იგი ახალი ის ატრიალებელი რო არის ამ ივენთისა და 1500. ეს ვიდეო იქნება 18 წუთიანი, რადგანაც დიდი ხანი არ დამიდიათ და კიდე ერთს გადავიღებთ თუ გინდათ. გადავიღოთ? რავი, შენი 4 გადასაწყვეტი. დარედე. ოკეი, ხავე. კაი. Oh, come on. Oh. ძალიან მწუხარ ხალხო, რომ ეგრევე შემოვარდი და დამერხა. მალე ეგ არის. დავიჰილე. მაგარი გაჯეტი აქვს ხო? ძალიან ძლიერია. ბოლო დარტყმა ორ ადამიანში რო გამოიყენო, ორმა გადაფეთქე. სამუდამო და ორივეს დაარტყავს ზედმიყოლებით სულ სამუდამო. ხო. ირაკლი მოკარით. აი აქ დაეწერა რომ ირაკლი იყო. ქართველები რამდენები არიან ამაში? მილიარდერები არიან. უკვე მილიარდნი არიან თითქმის ქართველები. აგერ ჩაგიგდებ, ეგ აიღე. გავიხილე. 4000 კი არა, აიხილე, დაგიმატა გულები. გამარტყით და კაროჩე სუპერიც მევსება რა. რომ მირტყავენ სუპერი მევსება. მოკვდები. იცი. და მანამ არ გამოცოცხლე მაგათთან არ შეხვიდე, იმიტომ რომ დაინამაიქი. და ეგ ბრაულერი მეტაშია. ოთ. ერთი წამი დარჩა, მაგაცოცხლები. მოკლედ ჩავხტები, აი ესე. და სპაიკი მიაკალი. გატეხა ბიჭო. რა იყო ძმებო, აგეწვათ? მოდულის. მოკლედ, დღეისთვის სულ ეს იყო, არ დაგავიწყდეთ. ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და peace.